ფაშში იყოს არჩეული საინტერესოდ რომ როგორც ეს ექსპერტებთან ისე იმ საერთაშორისო ისი დანიშნავს ვთვლით რომ საქართველოს პერსონალური ფონდა რაც ეს პროცესზე მონიტორინგი შედეგად გამოიკვეთა, რომ სამინისტროების აბსოლუტურ უმრავლესობას 16 სამინისტროს მონიტორინგი გავახორციელეთ, აქვს აბსოლუტურად ინდეპენდენტული დამოკიდებულება კანონის იმპლემენტაციასთან მიმართებაში და ამ თემასთან მიმართებაში. არ არსებობს მათი მხრიდან სისტემური ხედვა კანონის იმპლემენტაციის და რაც უფრო სამწუხაროა, არ არსებობს კონკრეტული ხედვები და გეგმები, რას აპირებენ ამ მიმართულებით. პერსონალური მონაცემები და პერსონალური მონაცემების დაცვა არის ახალი და მნიშვნელოვანი გამოწვევა. სახელმწიფოსთვის მითხოდეს იმ ფონზე, როდესაც ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო ერთი წლის განმავლობაში განსაკუთრებით არაერთი ფაქტი გამოვლინდა, როდესაც პერსონალური მონაცემების გახმაურებასთან იყო ეს დაკავშირებული. ამ ფონზე ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანი რომ ეს მონაცემები იყო სათანადოდ დაცული, თუმცა პრობლემას ქმნის გარკვეულად ის გარემოება, რომ ეს საკითხი ჯერებით ახალია სახელმწიფოსთვის, არ არსებობს სათანადო რეგულაციები, დეტალურად გაწერილი თქვა კონკრეტული ტიპის დოკუმენტები, რაც ცხადია პრაქტიკაში შეუძლებელ პრობლემებს ქმნის. კომა რომელიც აქამდე არსებობდა, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში რომ ვაკროვებთ ყველაფერს, რისი შეგროვებაც შესაძლებელია. ყოველგვარი თანხმობის, ყოველგვარი ინფორმირების გარეშე უნდა შეიცვალოს და ეს არის კანონის განწყობა, ეს არის ასევე ვალდებულება ჩვენი სტრუქტურის, მე გახლავ ვარ ინსპექტორი და ჩემი აპარატი არამხოლოდ ესე ვთქვათ ინსპექტირების ფარგლებით მუშაობს, არამედ აქტიურად მუშაობთ კონსულტაციების თვალსაზრისით, რომ გამაუმჯობესოთ პერსონალური მონაცემების დამუშავება პირველ რიგში საჯარო სექტორის მიერ.